ხანაში მიიღე 500 ლარამდე ღირებულების Smart Window და გაანახდე შენთვის სასურველ პროდუქცია. სულამ მობილურებში არიან ჩამძრალი. არა? დაზომბებული თაობა. აი. ასე მთელი დღეს ხედან და სწავლობენ. ვითარდებიან. ახალს ქმნიან. ხანდახან ერთობიან კიდეც. რა, ცუდია გართობა. უბრალოდ რეკლამაა თორემ ზოგადად. არც უტექნიკობა ვარკა. და არც მარტო ტექნიკიდან გამოხედვა. ჩინებული აქციების რომ გვაქვს, ეგ არ მითხოვს, ხო? ალტა, მომავლის ტექნიკა smart თაობისთვის.